მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ. მოვიდით თქვენთან მორიგი საჯარო გაშლით და მოდით დღეს ვნახოთ 2026 წლის ტაროს პროგნოზი კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებისთვის. შეგახსენებთ, ჩემო კარგებო, რომ მნიშვნელოვანია, რომ მოусმინოთ არა მხოლოდ თქვენ ზოდიაქოს, არამედ ნახეთ თვარის მდებარეობით დაბადების მომენტში და რა თქმა უნდა ასცენდენტით. ამ სამის ერთობლიობა მოგცემთ სრულ ინფორმაციას იმ შესაძლებლობების შესახებ, რომლებიც იშლება თქვენთვის 2026 წელს და მოდით ახლა ვნახოთ, როგორი წელი მობრძანდება, სასწაული წელი მობრძანდება კირჩხიბებისთვის. სასწაული წელი მოგრძანდება, იმიტომ რომ ყველაფერი ცუდი, ყველაფერი ძველი აქ იშლება და როგორი გამარჯვებების, როგორი ახალი შესაძლებლობების, ახალი იმედების, ყველაფერი ძველი და ცუდი ინგრევა. მე მგონი წელს თქვენთან. იცით როგორი წელია თქვენთვის? აი თითქოს გზამკვლევი ანგელოზი თავად აწყობს ყველაფერს თქვენთვის სასიკეთოდ და აი ძალით გიბიძგებთ, ესე ხელს კრავთ, რომ სწორი მიმართულებისკენ იმოძრავოთ, რომ ყველაფერი თქვენთვის სასიკეთოდ დაალაგდეს, ესე მარტივად, თავისუფლად ყოველგვარი ძალისხმევის გარეშე. დაიმახსოვრეთ, ჩემო ძვირფასო კირჩხიბებო, მაშინაც კი თუ თქვენს ცხოვრებაში ამ წელს მოხდება რაღაცა ესეთი არასასიამოვნო ამბები, ეს მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის სასიკეთოდ ხდება. თუნდაც პრობლემები არის პირად ცხოვრებაში, თქვა დაშორდით პარტნიორს, ესე იგი ბევრად უკეთესი ადამიანი შემოდის თქვენს ცხოვრებაში და ბევრად უკეთ შეძლებთ რომ აწყოთ თქვენი პირადი ცხოვრება. იგივე სამსახურთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, ხომ? სწავლა, განათლება, ყველაფერი მატერიალური. გიწევთ სამსახურის შეცვლა, ან რაღაცა ისეთი პირობებია, რომ უნდა წამოხვიდეთ სამსახურიდან, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ ბევრად უფრო კარგი ვარიანტი მოდის თქვენთან და სადაც გეძლევათ შესაძლებლობა, რომ გაიუმჯობესოთ თქვენი მატერიალური მდგომარეობა და გაიუმჯობესოთ თუნდაც კარიერულად წახვიდეთ წინ. შვენიერი პერიოდი არის ქორწინებისთვის, პარტნიორთან ურთიერთობების გაუმჯობესებისთვის, შვილის ჩასახვა, დაბადება, მოკლედ ყველაფერი, რაც პირად ცხოვრებას შეეხება, სულ პოზიტიური ასპექტებია და სასიკეთო თქვენთვის. ანუ პირად ცხოვრების გაუმჯობესება ხდება აქ ძალიან მნიშვნელოვნად, ძალიან დიდი შეზღუდვები იხსნება თქვენთვის. აი პარტნიორებთან ურთიერთობაში, მამაკაცთან პრობლემების მოგვარების ამბავი, ხო, საერთოდ სხვა აქ სტატუსის შეცვლაც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ აი შეიძლება ძალიან ბევრი თქვენგანი დაქორწინდეს კიდევაც. ვინც დასაშორებელია დაშორდება, მაგრამ აი უფრო მეტი ქორწინება იქნება, უფრო მეტი შერიგება იქნება, უფრო მეტად იქნება აქ პირადი ცხოვრების დალაგება, ურთიერთობების დალაგება, თუნდაც პარტნიორთან და არსებულ პარტნიორთან და ასე შემდეგ. ნახოთ ფინანსური მხარე, იმიტომ რომ პირადში მე მგონი ავრორამ თქვენთვის გაისროლა, კირჩხიბებო. იმიტომ რომ რაც შეეხება შემოსავლებს, აქაც აშკარად უხილავი ანგელოზი დაყვებათ და გიჩვენებთ გზას. ყველაფერი, რაც შეეხება ფინანსებს, შემოსავლებს, მატერიალურ კეთილდღეობას, აი ყველაფერი იზრდება თქვენთან და ფართოვდება. თუ გაქვთ თქვათ რაღაცა კერძო ბიზნესი თქვენი თქვათ, ხო? მნიშვნელოვნად გაიზრდება აქ კლიენტების რაოდენობა. შეიძლება მომსახურების მიმართულებებიც კიდევ უფრო მეტად გაზარდოთ, ხო? რაღაცა ახალი ესენი შემოიტანოთ გაყიდვაში, სიახლეები გქონდეთ თქვენს. აქ კლიენტების რაოდენობა იზრდება, ხო? თქვათ თუ კერძო ბიზნესი გაქვთ. შეიძლება დაიწყოს თქვენი კარიერული წინსვლა, წინ წახვიდეთ, უფრო მეტად განვითარდეთ, რაღაცა ახალი ცოდნა შეიძინოთ. ანუ ყველაფერი იზრდება, ყველაფერი ფართოვდება აქ, რაც ეხება ფინანსებს და მატერიალურს და ძალიან დიდი ალბათობა არის იმის, რომ ბევრი თქვენგანი შეიცვლის სამსახურს და გაიზრდის მნიშვნელოვნად შემოსავლებს, იმიტომ რომ აქ შემოსავლების ზრდა არის ერთ-ერთი საკვანძო მომენტი. ხო, მატერიალურ თვალსაზრისით ასევე შეიძლება იყოს ბინის რემონტი, შეიძლება იყოს თქვათ პატარა ბინიდან უფრო დიდ ბინაში გადასვლა, გაფართოება,
ოჯახის გაფართოებაც მატება ოჯახში, ხო? ნუ აი, არ ვიცი, ფანტასტიკური წელი არის, ფანტასტიკური შესაძლებლობების წელი არის კირჩხიბებისთვის და სხვათა შორის არ გამოვრიცხავთ აქ პროფესიის შეცვლასაც. შეიძლება აი კარდინალურად შეიცვალოთ ასევე პროფესია. აბა კიდევ ნახოთ არაჩვეულებრივი კირჩხიბებისთვის. ეს წელი არის ასევე თქვენთვის სიცხადის და სიმართლის პერიოდი. აი, იცით როგორ არის, ყველაფერი განათებულია, აი აბსოლუტურად ყველაფერს ნათელი მოეფინება თქვენს ცხოვრებაში. ცხოვრების ნებისმიერი მიმართულებით, ცხოვრების ნებისმიერი ასპექტით. ასე რომ ყველა ყალბი ადამიანი რომელიც თქვენ ცხოვრებაში იყო, ესეთი ადამიანები გაქრება თქვენი ცხოვრებიდან. გაქრებათ სრულ იმედები, ჩამოიშორებთ ილუზიებს, ხო? ყველაფერი რაც დამალული არის თქვენთან. ყველაფერი აბსოლუტურად, რასაც გიმალავენ, სადაც გატყუებენ, ეს ყველაფერი გამოვა სააშკარაოზე. და ნუ თავისთავად თქვენთვისაც ესეთი მოთხოვნა არის, ხო? რომ ეს წელი თქვენ უნდა გაატაროთ სიმართლით. თქვენი მთავარი მამოტივირებელი რაც უნდა იყოს თქვენი მთავარი ლოზუნგი ამ წელს უნდა იყოს სიმართლე, ნათელი ცივი გონებით მოქმედება, სუფთა გულით მოქმედება, როგორც სხვების მიმართ, ასევე პირველ რიგში საკუთარი თავის მიმართ. ნუ სიყვარული, სუფთა გული, გრძნობებით მოქმედება ეს კირჩხიბებისთვის ნამდვილად უცხო არ არის და ბარეთ ბევრმა ისწავლოს კირჩხიბებისგან სიყვარული, ერთგულება, ემოცია, ხო? აი როგორი ემოციით შეგიძლიათ რომ იყოთ ჩართულიყოთ, საქმე იქნება ეს თუ პირადი ურთიერთობები იქნება, ხო? ასე რომ, ჩემო ძვირფასო კირჩხიბებო, სასწაულად კარგი წელი შემოდის თქვენთვის, ისარგებლეთ ამ სასწაული შესაძლებლობებით და ისარგებლეთ თქვენთვის სასიკეთოდ და რა თქმა უნდა, აუცილებლად სხვებისთვის სასიკეთოდაც. აი, აქ მეტი რა უნდა დავამატო, არაჩვეულებრივად პოზიტიური პროგნოზი არის და მე ულევ ბედნიერებას, ულევ სიყვარულს, სიკეთეს და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ, ჩემო ძვირფასო კირჩხიბებო.